Vale. Ti. Napoli's მორიგი მარცხი. Kvaratskhelias კრიტიკა იტალიური მედიისგან. Mazzarris და Allegri's კომენტარები ქართულზე და მამარდაშვილის მორიგი აღიარება ესპანეთში. Ამ და სხვა სიახლეების ანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. Ახლა კი გეტყვით რომ Napoli's დამარცხების სერია გრძელდება. Ამჯერად იტალიის ჩემპიონები Juventus-თან დამარცხდნენ, რითაც მათი სიტუაცია სატურნირო ცხრილში კიდევ უფრო გართულდა. ისინი პირველ ადგილზე მყოფ Juventus-ს 12 ქულით ჩამორჩებიან. Შეხვედრის პირველ ტაიმში Napoli უფრო ახლოს იყო გოლთან. Გატანა ხვიჩე კვარაცხელიასაც შეეძლო, რომელმაც რეალური მომენტის გამოყენება ვერ შეძლო. 28 წუთზე ვიქტორ ოსიმენის პასის შემდეგ კვარამეკარესთან პირისპირ დარჩა, თუმცა მან ბურთი გარს ზემოდან აცილა. Ამის შემდეგ ერთადერთი გოლი შეხვედრის მეორე ტაიმში გავიდა. გატიმ ნეაპოლელებს გოლი თავური დარტყმით გაუტანა. ხვიჩე კვარაცხელიამ იტალიური მედიისგან საკმაოდ დაბალი შეფასება მიიღო, რაც მოსალოდნელი იყო. Წარმოუდგენელი შეცდომა 28 წუთზე ბევრს ფიქრობს და ცდება, შემდეგ ნერვიულობს და თამაშს ეთიშება. კარის წინ შეცდომა, რომელიც მისი დონისთვის შეუფერებელია, თითქოს თამაში საერთოდ ვერ ჩაერთო. უზარმაზარი არის შანსი ვერ გამოიყენა, როცა ოსიმენმა მეკარესთან პირისპირ დატოვა. Დრო ჰქონდა სიტუაციის გასაკონტროლებლად, მაგრამ წარმოუდგენლად მაღლა დაარტყა. კვარას ორმაგი და სამაგი მეურვეობით ეთამაშებიან, შემდეგ აჩერებენ და ნერვიულობს. Პირველ ტაიმში რეალური საგოლე მომენტი გაუშვა ხელიდან. Პრაქტიკულად გოლი იყო. შემდეგ იმედგაცრუების ყვითელი ბარათი მიიღო. ტოპ დონეზე არ იყო. Შეხვედრის შემდეგ, რა თქმა უნდა, მედიასთან ისაუბრა ნაპოლის მთავარმომწვრთნელმა ვალტერ მაძარი, რომელმაც კომენტარი ხვიჩე კვარაცხელიასაც გააკეთა. Კომენტარის მოსმენამდე, მადლობა თქვენ აქტიურობისთვის. თქვენი ლაიქები და კომენტარები ჩემთვის დამატებითი მოტივაციაა. Და მეხმარე, ერთად გავაუმჯობესოთ წინა შედეგები. დალაიქე ვიდეო და გამოიწერია. Სამწუხაროდ გადამწყვეტ მომენტებში კონკრეტულობა დაგვაკლდა. ჩიხში არ აღმოჩნდებოდით შექმნილი მომენტები, რომ გამოგვეყენებინა. ცხადია, კვარას მსგავს მომენტებში თუ ვერ გავიტანთ, შემდეგი შეცდომისას უკვე თავად დაიშები და დღესაც ასე მოხდა. ჩვენ ვიცოდით, რომ Juventus-ი ფიზიკურად ძლიერი გუნდია და მათ დაცვა კარგად შეუძლიათ. თუმცა ბიჭებმა მაინც შესანიშნავად ითამაშეს. Დომინირებდნენ და იძულეს იუვე თითქმის მთელი მეორე ტაიმი საკუთარ საჯარიმოში ყოფილიყვნენ. ჩვენი შეცდომა მხოლოდ ისაა, რომ გოლი ვერ გავიტანეთ. თუ ასე ვითამაშებთ, ფიქრობ, რომ ზედიზედ რამდენიმე თამაშს მოვიგებთ. ჩვენი მთავარი პრობლემაა ისაა, რომ მომენტებში არ გვიმართლებს. ეს არის უარყოფითი მომენტი. დღესაც წაგებას საერთოდ არ ვიმსახურებდით. ვაღიარებ, რომ პრობლემები გვაქვს. ასე რომ არ იყოს, მე სამუშაოდ არ დამიძახებდნენ. Kvarasot შეეხება, მისი ეპიზოდი სენსაციური იყო და ცუდ მომენტად დარჩა, რადგან ვერ გავიტანეთ. თუმცა, ახლა რასაც ვიტყვი, ყველას ეხება, არა მარტო კვარას. როდესაც გუნდი, რომელიც ტიტულის მოგებას შეჩვეული არ არის და იგებს, მეორე წელს პრობლემას აწყდება. მეტოქეები სწავლობენ, შენს შესაძლებლობებს მშვიდად ვერ გამოხატავ, როგორც ადრე აკეთებდი. კვარა ძალიან ძლიერი ფეხბურთელია. ვინაიდან დაცვის მარცხენა ფლანგზე ტრავმირებული ფეხბურთელი გვყავს, კვარაზე ეს ასპექტიც მოქმედებს, რადგან ფლანგზე არ ხავს პარტნიორი, რომელიც ერთ მეტოქეს მაინც მოაშორებს. ძანულის გამოსვლით ამ მხრივ ის თავს უკეთ გრძნობდა. თუმცა, ფაქტია, რომ დღეს ნაპოლიმ ყველაფერი სცადა, მაგრამ ასეთი რაღაცეები ხდება ხოლმე. დარწმუნებული ვარ, თუ მსგავსი ფეხბურთის ჩვენებას გავაგრძელებთ, დადებით შედეგებს დავაფიქსირებთ და სატურნირო ცხრილში წინსვლა გვექნება. Კარგი თამაში ვითამაშეთ, რამდენიმე მომენტით შევქმენით, მაგრამ სამწუხაროდ ფინალი აკლდა. პირველ ტაიმში ორი გოლის გატანა შეგვეძლო და ყველაფერი სხვანაირად იქნებოდა. რაც შეეხება კვარას და ოსიმენის გარდა სხვა გადაწყვეტილების პოვნას. გეთანხმებით, მადრიდშიც კი კვარა ყოველთვის იყო მონიშნული მეტოქის მიერ. თითოეულ ჩვენგანს მეტის გაკეთება შეუძლია და თუ კვარას და ოსიმენს კარგად მეურვეობენ, დანარჩენებმა მეტი პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ. ნახევარდასვაში უკეთ უნდა ვიმოძრაოთ და უკეთ დავიკავოთ პოზიციები, რადგან ტექნიკური მოთამაშეები ვართ. მწვრთნელი კითხავს სწრაფად შეტევას და პოზიციების კარგად ათვისებას, თუმცა სამწუხაროდ ბოლო ორ შეხვედრაში ეს კარგად არ გამოგვივიდა. კვარაცხელიას მომენტზე და თამაშის შესახებ ისაუბრა იუვენტუსის მთავარმა მწვრთნელმა მასიმილიანო ალეგრიმაც. მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით და გამარჯვების წყალობით ნაპოლის 12 ქულით გავასარი. პარტელობეი ძლიერი და ხარისხიანი გუნდია. ჭირდებოდა იუვენტუსის ხასიათის გამოვლენა და სწორედ ეს გავაკეთეთ. მიუხედავად იმისა, რომ ბურთის ფლობა მეტოქის მხარეს იყო, ჩვენს კართან სახიფათო მომენტები არ შექმნილა. იუვენტუსს პროგრესი აქვს. კარგი შთაბეჭდილება დავდოვეთ, თუმცა
პირველ ნახევარში კონტრშეტევების მიღება გავრისკეთ. ხუჩას ეპიზოდში მეკარე ძალიან კარგი იყო და დილორენცოს მომენტშიც შესანიშნავად ითამაშა. თითოეულ შეხვედრას ინდივიდუალურად უნდა მიუდგეთ და ხვალიდან მთელი ყურადღება ჯენუასთან შეხვედრაზე გვექნება გადატანილი. მართალია, ზოგიერთ ასპექტში მოსამატებელი გვაქვს, მაგრამ შეცდომების გამო არ ვღიზიანდებით და ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. კვარას ეპიზოდი შემდეგ, რომელი დროსაც გულს გადავრჩით, გუნდი არ გახიზიანებულა. ეს კი ნიშნავს, რომ წინ სვლა გვაქვს. ვიცოდით, რომ ხარისხიან გუნდს ხვდებოდით, რომელსაც დრიბლინგი კარგად გამოსდის. გავაანალიზეთ, რა სირთულეები უნდა გადაგველახა და ადაპტაცია მოახდინეთ. კარგი თამაში საკმარისი არა, თავარი შედეგია და დღეს მიზანს მივახციეთ. Abbiamo perso 3-4 palle. Შეგახსენებთ, რომ სანამ ინტერი ითამაშებს, იუვენტუსი ცხრილის პირველ ადგილზეა. ინტერს პირველ ადგილზე დასაბრუნებლად უდინეზეს დამარცხება სჭირდება. ნაპოლის კი 24 გულა აქვს და რომასთან ერთად მეოთხე ადგილზეა. ვალტერ მაძარის გუნდი მომდევნო შეხვედრას 12 დეკემბერს ჩემპიონთა ლიგაზე შინ ბრაგასთან ჩაატარებს. ხოლო სერიაში უახლოესი დაპირისპირება 16 დეკემბერს კალიარისთან ელოდება. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. რა ანგარიშით დამთავრდება ნაპოლის შემდეგი დაპირისპირება ჩემპიონთა ლიგაზე ბრაგასთან? ახლა კი გეტყვით, რომ ვალენსიას ქართული მეკარე გიორგი მამარდაშვილი ხეტაფესთან გასვლით შეხვედრაში შეხვედრის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. თუმცა მისი გუნდი მინიმალური ანგარიშით 1-0 დამარცხდა. აღსანიშნავია, რომ ვალენსიელებმა შეხვედრა 9 მოთამაშით დაამთავრეს, რადგან საჯმა გაბრიელ პაულისტა და ხავი გერა გააძევა. ერთადერთი გოლი კი თამაშის მიწურულს 97 წუთზე გავიდა. მიუხედავად გოლის ავტორისა, საუკეთესოდ მაინც ქართველი მეკარე დასახელდა, რადგან მთელი თამაშის განმავლობაში ძალიან დამაჯერებლად თამაშობდა და გაშვებულ გოლში მისი ბრალეულობა არ იყო. ამრიგად, ეს გიორგი მამარდაშვილის სეზონში მესამე ასეთი აღიარება. ეს იყო ძალიან რთული თამაში, ეს ჩვენ ყველამ ვიცოდით. მითუმეტეს რთულია თამაში ამ მოედანზე. სამწუხარო იყო თამაშის მიწურულს გოლის გაშვება, მაგრამ ძალები უნდა აღვიდგინოთ, რადგან მომავალ კვირას ნამდვილად მნიშვნელოვანი თამაში გველის. შეგახსენებთ, რომ ვალენსიას ლა ლიგის 16 ტურის შემდეგ 19 ქულა აქვს და 10-ულში რჩება. გუნდი კარგ ფორმაში ნამდვილად არა, რადგანაც ბოლო 4 შეხვედრაში მხოლოდ 1 ქულის აღება მოახერხა. მამარდაშვილის გუნდი მომდევნო შეხვედრას 16 დეკემბერს ბარსელონასთან გამართავს. თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე, დაწერე შენი აზრი კომენტარებში და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი სიახლეები. დაესწარი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.